ჩემთვის 4 ოქტომბერი და პირდაპირ შემიძლია როგორც გინდათ ისე ჩათვალეთ, გნებავთ პათეტიკად, ამ დღეს არ მოსვლა რუსთაველის გამზირზე ჩემთვის ნიშნავს დეზერტირობას. ჩემთვის ნიშნავს ბრძოლიდან გაქცევას, თანამებრძოლებისგან ზურგის შექცევას და მე არ მგონია, რომ საქართველოში ასეთი ბევრი ცხოვრობდეს. ამიტომ მე ველი, რომ 4 ოქტომბერს გაცხადდება სრულიად ქართველი ხალხის ნება, რომ ის ნამდვილად არის მემკვიდრე იმ ქართველებისა, რომელმაც ბოლოს და ბოლოს 3000 წელზე მეტი ატარეს ეს სახელმწიფო და მოიყვანეს იქამდე, სადამდეც დღეს ვარ. დღეს ვართ, არ ყოფილა იოლი ამ ქვეყნის ბედი, არასოდეს. დიახ, თავგანწირვით, ბევრი შრომით და გარჯით არის ეს ქვეყანა.